განსხვავებული მუხლებით ჩანს ყველაფერს ძალიან კარგად. თუ გნება დაგეხმარებით. არა, ინფრასტრუქტურულ სამუშაოებში რა იქნება? ამერჩევა თუ გაგუჭიე თქვენ. არა, მე მაგალითისთვის ვამბობ, აი ამის მოწესრიგება გამოიხსენა, გამოიხსენა. და დავდიორ და მანქანაზე რო აყენებ გვერდს არის. კი ბატონო. მოწესრიგება რაში იგულისხმება? დავხაზავთ ამას ყველაფერს და ფულს ამოვიღებ მოსახლეობით. გეთახმებით, რომ არ არსებულ სივრცეს ვერავინ ვერ გამოიგონებს და ქალაქში იგივე სივრცე იქნება რაც არის, მაგრამ შეიძლება უფრო ბევრი ადგილი თუნდაც იმისათვის ხონდა არ ვიცი ამ პროცედურულად ეს როგორ არის გაწერილი, რომ მოწყობილად მოხდეს ეს ყველაფერი, თუ ის ადამიანი ვერ ძალიან ბევრი ადამიანს ისეთავს გაჩერებული, რომ ამ შემთხვევაში ცოტას რომ ფაქტიურად ძალიანი ბოდი შევგაროთ, მაგრამ მიგდებოდეს მაგას. აი თუნდაც სხვადასხვა ქვეყნებში ნუ ევროპაზე საუბარი არის რა სპეციალური ლიფტები, რომელიც მე როგორც ვთქვი ძალიან ძვირი აღჯდება. აა, და შენობებში ხდება ეს ყველა. ფრიჟიც არის უკვე. ანუ არის რაღაც ლიფტები, სადაც იცი ხო ეგამბები? იცხება, ხო? აი, ამაზე თუ გიფიქრიათ, აი თქვენ თუ შემოგთავაზებთ, ანუ საქციო საზოგადოება თაურ პარკი, ქალაქის თავაზობის პარკირების სისტემის მოწესრიგებას, ურბანულ პრობლემების გადაჭრას. აღსანიშნავია ის, რომ აქტიური თვითკონტროლი ერთეულ ბიუჯეტში შევა იჯარის სახით, იჯარში გადაღებული სახით, ასევე სახელმწიფო ბიუჯეტში შევა პული გადაღებული სექტორის ჩართულობით, სახელმწიფო ბიუჯეტის შემოსავლებს მიიღებს, კონების გადასახადით, დღეგეს გადასახადით, ასევე მოგების გადასახადით, ამიტომაც ძალიან ისტორია რომ ამხრივ კერძო სექტორი სახელმწიფოს მიზნებში მაქსიმალურად იყოს ჩართული. საბოლოო ჩამოყალიბდებით, რომელიც ძავიდეთ პირდაპირ აუქციონი გამოაცხადოთ კერძო ინვესტიციებზე იყოს გამორჩეული ეს პროექტი, თუ ჩვენ საკრებულო მოხს უკვე თანხმობა რომ შეგვიძლია შეგვიყოსო 100% ვერის აკონტრაქტებს და რომელი მიმართულებით წავალთ ხა ვიმჯერეთ რომელი ჯობია, იმიტომ რომ ერთი თეთრი შეიძლება არ დავხარჯოთ ბიუჯეტის აკონტრაქტებს, ისე შემოვიდა ბიუჯეტის შემოსავლები და აქედან გამომდინარე განხილავ და შეიძლება აუქციონზე გავიტანოთ. სხვა შემოთავაზებები შეიძლება იქნება, იმიტომ რომ კომპანია მოყვარდა სრული გამოთქვამას 100,000 დოლარზე გვანდარებში დაიხარჯა ინვესტიცია განხორციელებას უკვე ეს პრობლემა რო აწუხებს უკვე თქვენ ძალიან კარგად მოგეხსენებათ ეს პრობლემა და ერთა სამუდამოდ მინდა გადავწყვიტოთ. თავიდან თუ კი მასის ტერიტორიაზე ვისაუბრებთ, ხო, ამას იქნება ის რომ